Ეს ვიმყოფებით გურიის რეგიონში, კერძოდ ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, სადაც სახელმწიფო რწმუნებულთან და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებთან ერთად ადგილზე მოვინახულეთ ოზურგეთი გომის მთის მიმართულებით 21 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაციო სამუშაოები. Მოგეხსენებათ, რომ პირველი ეტაპის სამუშაოები დასრულდა 2023 წელს, რაც ძირითადად მოიცავდა ხელოვნური ნაგებობების მთის სამუშაოების და გზის ვაკისის სტაბილიზაციას. Ამ ეტაპზე დაწყებული არის ასფალტ-ბეტონის საფარის და მოძრაობის საფრთხების ელემენტების მოწყობის სამუშაოები. Სამუშაოების დასრულება დაგეგმილი არის მიმდინარე წლის აგვისტოს თვეში, რითაც უზრუნველყოფილი იქნება ავტოტრანსპორტის შეუფერხებელი და კომფორტული გადაადგილების პირობები და უამრავ სტუმარს, როგორც აღნიშნული რეგიონიდან, ისე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, შეეძლებათ მოინახულონ ერთ-ერთი ულამაზესი მხარე. Აქტიურად მიმდინარეობს ოზურგეთი გომის მთის დამაკავშირებელი გზის სამშენებლო რეაბილიტაციო სამუშაოები, უკვე იგება ასფალტის საფარი და ბევრად უფრო უსაფრთხო და კომფორტული გახდება ტურისტებისათვის გომის მთის მიმართულებით გადაადგილება. Როგორც ტურიზმის განვითარება, ასევე საგზაო ინფრასტრუქტურაზე ზრუნვა ჩვენი ხელისუფლებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს და გომის მთა ოზურგეთის დამაკავშირებელი მონაკვეთი ამისი ნათელი დადასტურებაა. Აღნიშნული გზის საფარის მოწყობა ხელშეუწყობს არა მარტო ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით ტურიზმის განვითარებას.